მოგესალმებით ჩემო კარგო და კეთილო ხალხო. ინტერნეტ რესურსების ტელევიზიების სიმრავლისა და უამრავი პოდკასტის ხანაში ტრადიციულად მინდა გაუწყოთ და გითხრათ, რომ ეს რუსთავი ორია და თქვენ უყურებთ პაატა გულიაშვილის შოუს. მე პაატა გულიაშვილი ვარ, რაღაც თქმა უნდა. მოგესალმებით. მადლობა, მადლობა, მადლობა. ბატრი ესებუა დაკავებულია. ზუგდიდში დაუჭერიათ. ესე იგი, როგორ გაფუჭდა ეს ფული? 1,200,000 ზლივს ყოფნის ადამიანს. გაუთავდა და ჩამოვიდა. აყვანის კადრები ვნახე და ან რა ქურთუკი ეცვა. ეს დახეული ჯინსები რა იყო? საწაი ბიჭო, ამდენი ფული. მოკლედ ეგრია. ესებუას მინდა უთხრა, რაც არ გერგება, არ შეგერგება და თქვენ კი იმას გეტყვით, რომ ჩემ შოუში დოლგარმონზე უკრავს და კეიფის განწყობაზე გვაყენებს ქსოვრელები და გიორგი შოშიტაშვილი. უღმესი მადლობა ბიჭებო, მოგესალმებით. თეთრ ტაქსებს 1 აპრილიდან ავტობუსის ზოლში გაჩერება შეეძლება. შვენიერია. აბა ისაა კარგი, ჭავჭავაძეზე ტაქსის გაჩერება რო გინდა, წერეთელზე რომ უნდა დაერო, ხო? იმ წერეთელსაც მალე გადააკეთებენ და იქაც ვეღარ დავდგებით. ამ ამბავს პლუსიც აქვს. თქვენი ავტობუსი რომ გაგასწრებთ, ავტობუსი რომ გაგასწრებთ, ჩაჯდებით ტაქსში, გადაასწრებთ, გადაუყენებთ ყვითელ ზოლზე და გადაჯდებით ავტობუსში. შვენიერია. ბათუმის დელფინარიუმთან ცხოველთა უფლებების დამცველები მისულან და გაუპროტესტებია დელფინების თავისუფლების შეზღუდვა. ხალხო, ცხოველების და ბუნების დაცვაში თქვენს გვერდით ვარ, რაზეა საუბარი, მაგრამ რას იძახით ახლა დელფინარიუმში დაბადებულ გაზრდილი დელფინები, რომ ღია ზღვაში გაუშვა? უბრალოდ ბარაბულკაში ჭამს, სხვა თუ არა. არაფერი მაგათ არ იციან. მოდი ასე ვქნათ. ავგრძალოთ ველური ბუნებიდან ახალი კადრების მიღება მანდაც. ზოოპარკშიც და ცირკშიც. და ეგ იქნება კარგი. მაგაზე მე თანახმავარ. იმედია დაგვიფასებენ ამას დელფინები და როცა გაგვიჭირდება, ადამიანის უფლებების დამცველი დელფინებიც მოواردებიან ადამიანარიუმთან. შენიერ. საინტერესო ამბავი ნეაპოლიდან. თურმე ნეაპოლში ხვიჩა კვარაცხელია სახელს უკვე ახალშობილ ბავშვებს არქმევენ. მშვენიერი. კარგია. ახლა მაინც ისწავლიან ხვიჩა კვარაცხელიას სწორად წარმოთქმას. აბა ბავშვებს თვით ხომ არ დაუძახებენ? კვიჩა ამოდის სახლშია. და მალე იაპონიის ქუჩებში ივლის კვარა ვერსაჩე, ხვიჩა მალდინი, მარიო ცხელია და იარო დამინ. მოკლედ ეს ბიჭი სასწაულებს აკეთებს, მეტრა ხელი მოუმატა. შემთხვევით ხომ არ იცით გერმანულად როგორ არის გამოთქმა არა და მთელი თამაში ვაჯექით? თემო შეგეცებინა. გოგო, ყარის. არა, მე ვაჯექით ვიცი, მაგრამ არა და მთელი თამაში ვერანაირად. მოკლედ. მოკლედ, რატო გეკითხებით ახლა ამას? მოკლედ, რაგბიში გერმანია დიდი ანგარიშით გავანადგურეთ და თამაშის შემდეგ ნოდარ ჭეიშვილმა საცოლეს ხელი სთხოვა. განადგურებულმა გერმანელებმა ერთმანეს კითხეს: ეს რა გვიყვეს კაცო, ნეტა ქორწილში ადოკვატიშებები? საფეხბურთო ნაკრებსაც უსურვოთ, რომ ყოველი თამაშის შემდეგ თითო ფეხბურთელს შეერთოს ცოლი და ასე ემოგზაუროთ ევროპაზეც და მსოფლიოზეც. ისე გერმანიის მორაგბეებს რომ ლუდზე და მისაყოლებელზე ვეთამაშოთ, არ იქნება ცუდი. ცოტა ინტერესი მიცეთ, მაგრამ მე ფეხბურთშიც მოვითხოვე გერმანელები ცხვარზე და 20-ზე თამაშ და ეგ უკვე აღარ გვაწყობს. კვარათი და რაგბით დავიწყე და აქვე აღნიშნავ, რომ სპორტში წარმატებული დღეები გვაქვს ნამდვილად. ძიუდოში პარიზის გრანდ სლემი მოიგო საქართველომ. ლაშა შავდათუაშვილმა და ტატო გრიგალაშვილმა.
ოქრო არ დატოვე, სულ ყველაფერი წამოიღეს. ქართველ მებრძოლს მერაბ დვალიშვილს მალე რუს მეტოქესთან უწევს ბრძოლა. მას ორგანიზატორებმა აუგზავნეს საქართველოს დროშისა და ატრიბუტიკის გამოსახვა ფორმაზე არ შეიძლება ესმის აუგზავნეს ადგა და ჩვენი მერაბიც საქართველოს დროშა გულზე ამოისვირინგა. რა მაგარია! აბა რა, წარმატებები ჩვენ გონს. კიდევ ერთ ჩვენს მებრძოლს, გიგა ჭიკაძეს ახლო მომავალში არაფერი ბრძოლა არ ჩაუტარებია, ამიტომ რამით ხომ უნდა გავერთო და აგერ სნუპ დოგთან გადაიღო ფოტო. შენი ახალი გამარჯვებებიც მალე გვენახოს გიგა, გიყვარხარ ძალიან. მოკლედ, გამოკითხვა ჩატარდა საქართველოში და გაირკვა, რომ ოჯახებს იმისთვის, რომ ნორმალურად იარსებონ, სჭირდებათ 3000 ლარი თვეში. ნორმალურად რო ვიარსებონ. საერთოდ ოჯახის ბიუჯეტი 100 არ ითვლება. შემოსავლის რამდენი პროცენტი რაში წავიდეს, უნდა ჩამოწერო. კომუნალურები, პროდუქტების სია, გადაადგილების ხარჯები, ჩაცმა დახურვა, კულტურული ღონისძიებები, გაუთვალისწინებელი ხარჯები და ასე შემდეგ. ჩვენთან კი მარტივადა 3000 ლარი თუ გაქვს, 1000 ლარი ბენზინში, 1000 სიგარეტში და ბენზინში, 1000 სახლში რომ დატოვო და 1000 ჯიბეში რომ გედოს. რა უნდა ახლა ამ დიდი ფილოსოფია არის? ჩვენ აქ 3000 ლარს ძლივს ვანაწილებთ და ამერიკაში 6 წლის ბავშვმა მამის ტელეფონით 1000 დოლარის საჭმელი გამოიძახა. აუ რა გაუხარდებოდა მამის. ფაქტიურად იმდენის ჩვენ რომ თვეში გვჭირდება ოჯახებში. ეგ რომ გაიზდება რეებს და ვინებს გამოიძახებს, უკვე ხვდებით ვედათებურა. ბატონო, წარმოდგენაც არ ვიდა გიო, ისეთი ამბები დატრიალდა და შეიძლება. ინდოეთში ხდება მაგარი ამბები. პოლიციამ ეჭვმიტანილის თუთიყუში დაკითხა. თუთიყუშმა თავიდან კი იკაცა. მე ძმაო გალიაში ვზივარ და ჩემი გაგება და მეობა მაქვს, ქათამი კი არა ვარ ძმაო, მაგრამ ტრ ბუმბული გამოაძრეს. ეგრევე მოამო პირი და ყველაფერი დაფხვა. ეჭვმიტანილმა დანაშაული მაინც არ აღიარა, სანამ ჩემი ადვოკატი თუთიყუში არ მოვა, პასუხსაც არ გაგცემთო. ამაშია საქმე. წინა გადაცემაში რომ ვიზახდი საქართველოში თუთიყუშების ექსპორტი შემცირდათქო, ხო გახსოვთ? მაგიტომაც შემცირდა. ნასეთკა და ჩამშვები არავის არ უნდა საქმე ენაცვალი, არა. მოკლედ, როგორ და რა პრინციპი დათვალეს არ ვიცი, მაგრამ აცხადებენ რომ ადამიანებმა მარსზე 7 ტონაზე მეტი ნაგავი დატოვესო. პატრულის ბრალი. არ მუშაობენ მარსზე თათანადოც. თორემ ერთი რაკეტა რო გადაყეს ილუმინატორიდან ნაგავს, დააჯარიმე და მეორე აღარ დაყრის, კაცო. ისე ამ ამბის შემდეგ ქართველებს სერიოზული განაცხადი შეგვიძლია გავაკეთოთ, რომ მარსზე ჩვენც ვართ ნამყოფი. აბა ვინ შეგვედავება, რომ იქ ნაგავი ჩვენ არ დაგვიყრია? ისე უზრდელი რომ იქნები ამხელა კოსმონავტი ადამიანი, თორემ რა უნდა ბიჭო, მოაგროვე პარკში და უკანა გზაზე ჩაყარე რა იმ შავხრელში. აბიდია. სენსაციური აღმოჩენა. მეცნიერებმა ერაყში 5000 წლის წინანდელი რესტორანი და საკვების ნარჩენები აღმოაჩინეს. ახლა გარედან კი ედო დიდი ბოქლომი და ზედ ეწერა: აქსი ბინძურია, დაიკეტოს მადონიუს კოიძიუსი. მაგრამ მეცნიერებმა გატეხეს ბოქლომი და მაინც შევიდნენ. იქვე დააფიქსირეს ჩონჩხი მაგიდასთან, ანუ უძველესი კლიენტი, რომელიც დღემდე ელოდება თავის შეკვეთას. სხვა მოქეებს ეცაც დახავდნენ, მაგრამ ეტყობა შენობიდან ყოფილან გასულები თამბაქოს მოსაწევად და რა ვიცი, დავინტერესებს ნეტა დამკვრელების კვალი მაინც თუ ნახეს მეთქი და კლარნეტი ვნახეთ მარტო და ვიღაცა დიდკოჩრიანი კაციო. ნაშთები, კაცის ნაშთები, დიდკოჩრიანი კაცის ნაშთები ეტყობა, გადანერგილი ქონდაო. თორემ კლარნეტისტი და კოჩრიანი ვის გაუგონიაო? მოკლედ, არ ვიცი რა, თემუ, არ ვიცი. კეიფის განწყობაზე გვაყენებს ქსოვრელები და გიორგი შოშიტაშვილი. გადავიდეთ ახლა მიხოძიასთან
არ ვალოდინოთ ის კაცი და ვნახოთ რა ამბებია რეგიონში.